მათი თქმით, ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობის ზრდას გზებზე არსებული არაერთი პრობლემა იწვევს. ასოციაციის განცხადებებს თბილისის მერი გამოეხმაურა. ავტოსაგზაო შემთხვევების მომრავლებას ჩვენ ვუკავშირებთ შავი წერტილების არსებობას ჩვენს დედაქალაქში განსაკუთრებით არასწორ საგზაო ნიშნებს, არასწორად დარეგულირებულ საგზაო მოძრაობას და სუსტ ადმინისტრირებას დამრღვევი პირების მიმართ. როდესაც საუბრობთ რატო მომრავლდა ავტოსაგზაო შემთხვევები, ერთ-ერთი მთავარი მიზეზია გაუმართავი ინფრასტრუქტურა. ნუ პრობლემა არის ის, რომ ქუჩებში არასწორად არის დაყენებული ბევრი საგზაო ნიშანი, ძალიან ბევრ საგზაო ნიშანს არ იცნობს მძღოლი და მისთვის უცხოა. თუ ცალკეულ შუქნიშნებთან დაკავშირებით ან საგზაო ნიშნებთან დაკავშირებით რაიმე ასე ვთქვათ, პრობლემა არსებობს, ჩვენ თბილისის მერიაში გვაქვს შესაბამისი ჯგუფი, ძალიან კარგად თანამშრომლობთ საპატრულო პოლიციასთან და შესაბამისად ხდება რეაგირება. სოფლის მეურნეობის მინისტრი ღვინის მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე დარგში არსებულ მიღწევებსა და გამომწვევებზე ისაუბრეს..